გეოპოლიტიკურ სივრცეში სახელმწიფო, რომელსაც აქვს უზარმაზარი პერსპექტივა. Გახდეს კავკასიის ამ რეგიონის შვეიცარია. კარგით, ბატონო. და ამას არ ვიყენებთ, ამაზე არ ვფიქრობთ. რატომ არ უნდა მქონდეს ამაზე ფიქრის და მოქმედების უფლება? რომ ვიღაცამ არ დამაძახოს, რომ დამიძახოს, რომ პრორუსი ვარ? კარგი. რატო ვარ პრორუსი? მე ვარ ის კაცი, რომელმაც ვიბრძოლეთ ჩემი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობისთვის. იცით, გელა ჩარკვიანს აქვს სხონებულს საოცარი ფრაზა ნათქვამი. მე არ ვიცი რა არის სიყვარულიო, მაგრამ მე ვიცი ის როგორი ზომებაო. რა შეგიძლია იმისთვის გააკეთო, ვინც გიყვარს? Ანუ შეგიძლია თუ არა დადო თავი, რა ხარისხით შეგიძლია? Თუ შეგიძლია თავი დადო, მაშინ გიყვარს. Მე რა და ჩემმა მეგობრებმა რა გავაკეთოთ მეტი იმისთვის? ერთხელ დაბადებულებს უფლება მოგცა ღმერთმო რომ სამშობლოსთვის თავი გაგვეწირა და არ დაგვიზოგია თავი. Და ძალიან ბევრი მეგობარი დავმარხეთ. Ანუ მე ვარ პრორუსი და